ჰომ ფობია, როგორც ვიცით, არის ირაციონალური შიში LGBT ადამიანების მიმართ. ჰომ ფობია ყოველდღიურ ცხოვრებაში ვლინდება სხვადასხვანაირად. ყველაზე დიდი არა და მისი შედეგის ერთ-ერთი კომპონენტი არის ის, რომ LGBT ადამიანებს აქვთ ფსიქოლოგიური პრობლემები იმის გამო, რომ ისინი არ არიან მისაღებები იმ საზოგადოების მიერ, რომელშიც ცხოვრობენ. ყოველი ადამიანის საჭიროება არის, რომ მან იდენტიფიცირება მოახდინოს თავისი თავი რომელიმე სოციალური ჯგუფის სადმე. ანუ კუთვნილებას უნდა გრძნობდეს, რომის გვერდით არიან ის ადამიანები, რომლებიც მას მხარს უჭერენ, რომლებსაც ის უყვართ. ეს ჩვენ ყველას მოთხოვნილება არის, მათ შორის ამ ადამიანების. და იმის გამო, რომ ხშირ შემთხვევაში ბავშვობიდანვე იწყება მათი დევნა სკოლებში ბულინგის სახით, ოჯახებში ოჯახური ძალადობის სახით და შემდეგ უკვე დასულ ასაკში სრულიად საზოგადოებაში იქნება ეს სასწავლებლები, უმაღლესი თუ იქნება ეს სამუშაო ადგილები თუ უბრალოდ ქუჩები. ეს ამ ადამიანებს აქედან გამომდინარე აქვთ ბევრი ფსიქოლოგიური პრობლემა და ყველაზე ცუდი არის ის, რომ მათ ამის შესახებ ხშირად არც იციან, არ იციან, ანუ რა სახის პრობლემები აქვთ. იმდენად ჩვენ საზოგადოებისთვის, ჩვენ საზოგადოებაში ეს პრობლემა იმდენად არის არა იდენტიფიცირებადი, რომ მის გადაწყვეტაზე არავის არ უფიქრია, უბრალოდ ბევრს არ უფიქრია და არ ხდება სახელმწიფოს დონეზე, სახელმწიფო ორგანოების დონეზე ეს არ აღიქმება როგორც პრობლემად. ყოველ შემთხვევაში დღემდე ასე იყო. მეორე სპექტრი პრობლემის არის ის, თუ როგორ რეაგირებს სახელმწიფო მაშინ, როდესაც ხდება კანონის დარღვევა LGBT პირთა მიმართ. ჩვენი ოპონენტები ხშირად გვეუბნებიან, რომ ჩვენი ორგანიზაცია იგონებს პრობლემებს, რომ დისკრიმინაცია LGBT ადამიანების ავთურმე არ ხდება, ვინაიდან არ არის თვალსაჩინო ეს პრობლემები, არ არსებობს სტატისტიკა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დანაშაულები არ ხდება, რომ დისკრიმინაცია არ ხდება. ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მიმართვიანობის დონე არის ძალიან დაბალი. ამასაც აქვს თავისი მიზეზი. გარდა იმ ფსიქოლოგიური პრობლემების, რაზეც ვისაუბრეთ, რაც LGBT პირებს გააჩნიათ, და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ამისა გამომიჩნდა და ახლა ვიტყვი, ეს არის ინტერნალიზებული ჰომოფობია, ანუ ადამიანებს იმდენად ზეგი სოციუმი ეუბნება, რომ შენ არ ახარ მისაღები საზოგადოებისთვის, რომ ხანდახან იჯერებენ კიდევაც ამას და საკუთარი თავებისთვისაც არ არიან მისაღები პიროვნებები. ეს ამ კიდე უფრო ღრმად ხდის ამ პრობლემას და დაუძლეველს. აქედან გამომდინარე, მათ უჭირთ მიმართვა სახელმწიფო ორგანოებისადმი, ვინაიდან პირველ ჯერ თვითონ ფიქრობენ, რომ არ არიან ღირსები მიიღონ სახელმწიფოსგან სერვისები, ისევე როგორც დანარჩენ ადამიანებმა, დაქვეითებული თვითშეფასების გამო ეს ხდება, და მეორე ეს მხრივ იმის გამო, რომ არანაირი გარანტია არ აქვთ, რომ სახელმწიფო ორგანოებში მომუშავე ადამიანები გაიგებენ მათ პრობლემებს, გაიზიარებენ და შეეცდებიან, რომ დაეხმარონ. იმიტომ რომ ჰომოფობია, ანუ ამ საზოგადოებაში ყველას ეხება, ადამიანი საჯარო სამსახურში არის, არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება იყოს ჰომოფობი. ანუ მასაც ის საზოგადოების ნაწილი არის და მოქმედებს შესაბამისად იმ შეცდომებს უშვებს, რასაც მთლიანად საზოგადოება. და ჩვენ ორგანიზაციამ ყველაზე კარგად იცის, თუ რა ხდება იმ ორგანოებში, სადაც რომლებსაც ევალებათ, რომ მოქალაქეებს დაეხმარონ ადმინისტრაციული საგამოძიებო ორგანოები. რიგით მათ თანამშრომლებმა არ იციან, არ აქვთ საკმარისი ცოდნა, არც უნარი, რომ სწორად გაუგონ LGBT პირებს და მათი სპეციფიური საჭიროებებს მიხვდნენ და თავი შეიკავონ მათ პირადი ცხოვრების გაკრიტიკებისაგან. ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, ანუ როდესაც
ორგანიზაციის წარმომადგენლები მივდივართ მაგალითად საგამოძიებო ორგანოებში, ჩვენს კი გვიწყებენ ჯგუფის დალიგებას, რომ ჩვენ არ უნდა დავიცვათ LGBT პირები და მათი უფლებები, იმიტომ რომ ეს არის ცოდვა და დიალოგი გადადის აბსოლუტურად აბსურდულ წრილში. და ყველას ავიწყდება, რომ სახელმწიფო ორგანოები იმისთვის არის, რომ შეასრულოთ მათ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მათზე დავალებული კანონი დაკისრებული ვალდებულებები შეასრულონ. ფიქრობ, რომ ცნობიერების ამაღლება სრულიად საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უნდა დაიწყოს სწორედ ამ ადამიანებისგან, ვისაც პირველად შეხება კონტაქტი აქვს LGBT პირებთან. ადამიანს არ უნდა ის გაუპატიურეს, თუ ის სცემეს ფიზიკური გინდაფსიქოლოგიური შეურაცხყოფა მიაყენეს მისი სექსუალური ორიენტაციის გამო, მას არ უნდა ეშინოდეს მივიდეს საგამოძიებო ორგანოებში და განაცხადოს ამის შესახებ. მას უნდა კონდეს იმედი, რომ იქ არამხოლოდ გაუგებენ, არამედ დამნაშავეებს გამოკვეთენ და დასჯიან კიდევაც. და ის, რომ პრაქტიკა არ არსებობს და გამოცდილება არ გვაქვს, ეს არის ძალიან ცუდი და არა იმის მაჩვენებელი, რომ ყველაფერი კარგად არის და პრობლემა არ გვაქვს. ჩვენი კანონმდებლობა სამწუხაროდ არ იცნობს ცნებას, როგორც არის სიძულვილით მოტივირებული დანაშაული. თუმცა სისხლისსამართლის კოდექსის 53 მუხლი დანაშაულის დამამცირებელ გარემოებად ითვალისწინებს დანაშაულს, რომელიც ჩადენილია სექსუალური ორიენტაციის საფუძველზე. ჩემთვის უცნობი არის, არ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდესმე იქნა გამოყენებული ეს მუხლი. ჩვენ პრაქტიკაში, იდენტობას პრაქტიკაში არის ერთი საქმე, როდესაც ჩვენ მივმართეთ საგამოძიებო ორგანოს და ჩვენი აზრით ზუსტად რომ ამ ასეთი ტიპის დანაშაულთან გვაქვს საქმე და სამწუხაროდ მივხვდით, რომ გამომძიებლებს არ აქვთ არც საკმარისი ცოდნა ამ პრაქტიკასთან, უცხოურ პრაქტიკასთან დაკავშირებით. მუხლი ახალი მიღებულია ჩვენთან, ანუ დიდი პრაქტიკა და გამოცდილება ვერ გვექნება და გარდა ამისა, რომ არ აქვთ ცოდნა, ანუ კვალიფიკაცია მოითხოვს ამახლებას, მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი სამუშაო გასაკეთებელი, ვინაიდან ერთ-ერთმა აი ამ საქმეზე ერთ-ერთმა გამძიებელმა აღნიშნა, რომ ასეთი რჩევა მისცა ჩვენ დაზარალებულს, რომელმაც ჩვენ მოგმართა, რომ ჯობდა საერთოდ არ ეხსენებინა, რომ სექსუალური ორიენტაციის გამო მიიღო მან ფიზიკური შეურაცხყოფა, ვინაიდან ის თვითონ დაიჯერებოდა, რადგან მისი აზრით, გამძიებლის აზრით, ეს ჰომოსექსუალობა იყო დასჯადი სისხლისამართლის კოდექსით. ანუ მან არ იცოდა, რომ 13 წლის წინ შევიდა ცვლილება ჩვენ კოდექსში და ეს ქმედება დეკრიმინალიზებულ იქნა. ანუ მე ვფიქრობ, აქ სამუშაო არის ძალიან ბევრი და ხელისუფლება უნდა მიიღოს ეფექტური ქმედითი ნაბიჯები, რათა საკუთარი თანამშრომლების კვალიფიკაცია აკონტროლოს, ანუ კვალიფიციური კადრები ყავდეს. ეს უკვე ნებისმიერ შემთხვევაში საჭირო არის, არ აქვს მნიშვნელობა ეს LGBT პირებს ეხება თუ სხვა პირებს. მე ვფიქრობ, რომ პრობლემა მოსაგვარებელია. ეს მაგალითად ვისი პრობლემაა? მარტო თქვათ, რომ მე სუბჯგუფი სამ სოციუმს, თუ მთელი სოციუმს, რომ გამიგია ხოლმე თქვათ ადამიანებისგან, რომ თქვენი პრობლემები ან რაღაც პერსონიფიცირებას კი არა და რაღაც ლოკალიზებას ახდენენ ჰომოფობისა კონკრეტულ სუბჯგუფში, და ვისი პრობლემაა ეს, და თქვათ რატო შეიძლება იყოს ეს ცუდი მთელი საზოგადოებისთვის, თუ კი მთელი საზოგადოებისთვის არის პრობლემა თქვენი აზრით? ცივილიზებული სამყარო დიდი ხანია შეთანხმებულია იმაზე, რომ ერთადერთი ფორმა კომფორტული ადამიანების ერთად არსებობის არის სამართლებრივი სახელმწიფო. იქ სადაც კანონი არის უზენაესი, იქ სადაც ყველა ადამიანის უფლება არის დაცული თანაბრად. მხოლოდ ასეთ საზოგადოებაში, მხოლოდ ასეთ სახელმწიფოში შეიძლება ჩვენ ვიგრძნოთ თავი კარგად, განვითარდეთ და არ გვეშინოდეს ჩვენი შვილების და საკუთარი მომავლის შიში არ გქონდეს. აქედან გამომდინარე,
ის ღილებულებები, რაც რაზეც საერთაშორისო ცივილიზებული სამყარო უკვე დიდი ხანია შეთანხმებულია, რაც არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, რაც არის წამებისგან თავისუფლება, არა ადამიანური მოპყრობისგან თავისუფლება, სიცოცხლის ჯანმრთელობის უფლება, ხომ? ეს ღირებულებები არის გასატარებელი ყველა ადამიანისთვის თანაბრად. და იქ სადაც საზოგადოების დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ ამ ღირებულებების გავრცელება ჩვენ არ შეგვიძლია რომელიმე ჯგუფზე, იმის გამო, რომ რომელიმე დისკრიმინაციული საფუძვლის გამო, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდ ზიანს აყენებს სრულიად საზოგადოებას. ეს არის ღირებულებების სარჩევანი, ანუ რა არის ჩვენთვის უფრო ღირებული? ვირჩევთ ჩვენ იმ ღირებულებებს, რომელიც პრაქტიკით არის ჩამოყალიბებული და დადგენილი, რომ ეს არის ადამიანების განვითარებისთვის კარგი, თუ უბრუნდებით იმ ღირებულებებს, რომელიც პრაქტიკამ უარყო და თქვა, რომ ეს არ არის ადამიანებისთვის კარგი და არის საზიანო მთლიანად საზოგადოებისთვის. როდესაც მოვიდნენ ებრაელების დასაჩაგვრად, მე ხმა არ მოვიღე, იმიტომ რომ არ ვიყავი ებრაელი. როდესაც მოვიდნენ გეების დასაჩაგრად, მე ხმა არ მოვიღე, იმიტომ რომ არ ვიყავი გეი. და როდესაც მოვიდნენ ჩემ დასაპატიმრებლად, აღარავინ აღმოჩნდა, ვინც იტყოდა ჩემს სასარგებლო რამას. ჩვენ დღეს გვაქვს დაპირისპირება შეხედულებების და იმ ქვეყანაში, სადაც ადამიანებს დევნიან შეხედულებების გამო, იქ დემოკრატიული სახელმწიფო მშენებლობა არის შეუძლებელი. და იქ, სადაც ერთი შეხედულებების გამო შეიძლება სახელმწიფო ვერ აღკვეთოს დევნა, ასევე იქნება დასაშვები ნებისმიერი სხვა შეხედულების, იგივე პოლიტიკური, ნებისმიერ სხვა თემაზე, რაც, რა თქმა უნდა, მთლიანად საზოგადოებისთვის იქნება ძალიან საზიანო. როდესაც ადამიანები ჰომოფობიის წინააღმდეგ აწყობენ თქო მანიფესტაციას, ხო? თავისთავად თქვენ საცნობი, თქვენი ორგანიზაცია საცნობიერებს, გარკვეულ რაღაც რისკებთან არის, ხო, დაკავშირებული? რამდენად მნიშვნელოვანია ეს რისკი და წასვლაზე? ძალიან მნიშვნელოვანია. რისკს ჩვენ მივხვდებით იმისა, რომ ორგანიზაციამ ძალიან დატვირთულ რეჟიმში დიდი ხანი იმუშავა იმისათვის, რომ უსაფრთხოების ზომები იყო მაქსიმალურად დაცული. და მივხვდებით იმისა, რომ სახელმწიფო თანამშრომლობს წელს, რაც, რა თქმა უნდა, მისასალმებელია. და ჩვენ ერთად შემიმუშავეთ უსაფრთხოების გეგმა და ვიცით, რომ პრეცედენტო ზომები იქნება სახელმწიფოს მხრიდან მიღებული. რა თქმა უნდა, 100%-ით ჩვენ ვერ ვცნობთ თავს დაცულად და რისკი ყოველთვის შეიძლება თეორიულად არსებობდეს. მიუხედავად ამისა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ უფლების მოპოვება არის იმდენად მნიშვნელოვანი მთლიანად საზოგადოებისთვის, რომ ნამდვილად ღირს ამ